Word Classy. Da imedi წარმოგიდგეთ. Fitness-ი დილით. ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. Ილამ შვიდობის და მოგესალმებით Word Classy-დან. დღეს ჩემი მწვრთნელი ელენე ნებიერიძე იქნება და ჩვენ ფუნქციონალურ ვარჯიშებს გავაკეთებთ. დღეს წარმოგიდგენთ ფუნქციონალურ ვარჯიშს, რომლის მიზანია დამუშავდეს კუნთების გარკვეული ჯგუფები კომბინირებულად. ფეხები, ხრები და კორის კუნთების ჯგუფი. პრესი. უბრალოდ გახურებით დავიწყოთ სახსრების, დავიწყოთ ისრიდან. დავაწყოთ მეორე ხელი მივმართოთ დაბლა. გადავედით მეორე მხარეს. წინ. ახლა დავატრიალოთ ისრი ნახევრად. ვარჯიშის დასაწყისში აუცილებელია სახსრებისა და კუნთების გახურება, რათა მთლიანი სხეული და ნერვული სისტემა მომზადდეს შემდგომი დატვირთვისთვის. კარგია, გადავედით ქვეშ სახსარზე. მეორე. ორივე ერთად. საპირისპიროთ. მენჯი წინ, მუხლები ერთად. ოკეი. ეხლა ამოვიდეთ, გავწელოთ. დონგულა კუნთი. მეორე ფასზე გადავედით. და დონგულა კუნთი. ძალიან კარგი, ეხლა ცოტა აქტიურ გახურებაზე გადავიდეთ. მოვხარათ. Knee up. Curl. პირველი კომბინირებული ვარჯიში არის ლანჟი, ხრის პრესი და როტაცია. ავიღოთ ბურთი. ლანჟი წინ. პრესი მაღლა. როტაცია. მუნდები წაწყვის. მეორე. ეს ვარჯიში უზრუნველყოფს ფეხის კუნთების, ხრებისა და პრესის თანადროულ დამუშავებას. აუმჯობესებს ბალანსს. ესეც. ესე მაღლა. ცია. ჩა. დავიწყოთ პლანკა. დიდაყებზე. ხელებს. პრესი დაჭიმული მუდმივად. ტანის სწორად შეინარჩუნე. შემდეგი ვარჯიში არის ჩაჯდომა განიერ ფეხზე განტოლების მეშვეობით და მხრის განკაშა. ავიღოთ განტოლები. დავიჭიროთ სწორად ზურგი, სწორად ჩავედით. და განკაშა. ეს ვარჯიში გვეხმარება როგორც ფეხებისა და დონდულა კუნთის, ასევე შუა დელტისებრი კუნთის დამუშავებაში. აი ეს. პრესი დაჭიმული მუდმივად ზურგი, სწორად. ერთიც. კვლავ უბრუნდებით პლანკის მდგომარეობას. ჩავედით. ან ამჯერად ხელებზე და ფეხის შემოტანა გვერდზე. корпуси. ეცადე რომ შეინარჩუნო უძრავად. ორიც. საკმარისი. ნევერსური ლანჯი, რომელსაც დაემატება მხრის წინ გაზიტვა. ავიღეთ კანტალები. უძრავას გვეტუათ. მეორე. ერთი. საკმარისია. ჩავედით დაყებზე. ავიდეთ ისევ ხელებზე. ავიდეთ მაღლა, გავსწორდეთ.
და ვიმეორებ, თქვენ შედარებით ინტენსიურად. ჩავჯექი. კიდე ყოფს. ხელო. ვიმეორებ. და აღზე. აღზე. კიდე ჩავჯექი. კიდე ყოფს. საკმარისია. ფუნქციონალური ვარჯიშები ელენესთან ერთად იყო ძალიან საინტერესო, ცოტა რთული, მაგრამ ძალიან კარგი იმისათვის, რომ სხეული გააღვიძო კარგად და მთელი დღე გაატარო ენერგიულად. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.